დარღვეული სუბსტრატები პრაქტიკულად ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე. იქ ცალსახად არის დანაშაული მოდითვარ ამ ქალაქის წინაშე, მისი მოსახლეობის წინაშე. მოგვიწევდა მხარეებს, რომ სამართლებრივი აქტი გაფორმდეს და შევთანხმდეთ ახლა სასამართლოს გზით. ქალაქი გავს დაბომბვას. ყველაზე მდიდარი რაიონი ვართ იმერეთში და ყველაზე ღარიბი ამას ვიძახი მოსვლიდან და ყველაზე ღარიბად ცხოვრობ ჩვენთან მოსახლეობა. ეკონომიკა ინკლუზიური ხარისხია. აი რისი შესაძლებლობებიც არის. მართლი პროგრამია. პოლიტიკური გაბიჯები გადადგა ნიჭის რეალიზაცია მოხდა შეატურაში. საქართველოს ხონე ბავშვების ინტეგრაცია მე-12 საჯარო სკოლაში საზოგადოებისთვის ძალიან წარმატებულად და კარგად მიმდინარეობს. რომ მეკითხებოდნენ რა ქვია აუცილებლად სახელს მოვეტყოდი შეიძლება მოდი რომ ჭიათურიდან გამარჯობა. მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში ტელე და რადიო მაუწყებლობას. თქვენ უსმენთ და უყურებთ თოქ-შოუს ჭიათურის საათი, მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი გიორგი კასრაძე ვარ. სანამ ჩვენი გადაცემის მთავარ თემასა და სტუმარს წარმოგიდგენდეთ, მანამდე ორი ინფორმაცია მინდა გაგაცნოთ. ჭიათურაში ნინოშულის ქუჩაზე საკრებულოს გადაწყვეტილებით 3 კედარი მოჭრეს. ადგილობრივ თვითმმართველობას თხოვნით ინგა ჟღენტმა მიმართა. 50 წლიანი მარადმწვანე ხეების მოჭრას მოსახლეობა აპროტესტებს. სტუდენტური ორგანიზაცია საქართველოს 21 საუკუნე საკრებულოს ჭიათურელების წინაშე აღებულ ვალდებულებებს ახსენებს და აცხადებს, რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ ყველანაირ ზღვარს გადააჭარბა. მწვავე პოზიცია აქვს არასამთავრობო ორგანიზაცია ჭიათურელთა კავშირს. შოთა გაფრინდაშვილის განცხადებით აუცილებელი იყო მოსახლეობის დარწმუნება იმაში, რომ ეს ხეები ნამდვილად უნდა მოჭრილიყო. საკრებულოს პასუხისმგებლობაზე საუბრობს მედიკოსთა პროფკავშირის ჭიათურის ორგანიზაციის ხელმძღვანელი. ნათელა მოდებაძის განცხადებით ხეების მოჭრა მისაღები მხოლოდ შენობის მესაკუთრისათვის იყო. თავად ინგა ჟღენტი კი მოსახლეობას ბოდიშ უხდის და ხეების მოჭრის აუცილებლობას განმარტავს. ჭიათურის საათი მის განცხადებას გთავაზობთ. ჩემო თანაქალაქელებო, ძალიან გთხოვთ მაპატიოთ თუ რამე დანაშაული ჩავიდინეთ თქვენს წინაშე. ჩემი ქალაქი საკმაოდ მიყვარს. როცა ვხედავდი ქალაქის შემოსასვლელში ნახევრად დანგრეულ, უფანჯრებო ნაგვის ბუნკერად ქცეულ შენობას, ძალიან მრცხვენოდა. ყველაფერი გავაკეთე იმისათვის, რომ ეს დიდი ნაგვის გროვა ქალაქისათვის მომეშორებინა. მინდოდა ყველა თქვენგანი ამაყად შემოძღოლოდით თქვენ სტუმარს ჩვენს ქალაქში. არც ისეთი ადვილი იყო ჩემი მდგომარეობის ქალისათვის ამ მასშტაბის შენობის ძირფესვიანად აღდგენა. მაშინ როცა დიდი შრომის, ნერვიულობისა და ფინანსური პრობლემების მიუხედავად მივაღწიე დასახულ მიზანს, მის მერე აშკარა გახდა ჩემი შენობის მიმდებარე გაზონზე მდგარი უზარმაზარი ხე, რომელიც საფრთხეს უქმნიდა შენობას, ხემთლიანად მოაწვა მას. მეორე ხე გამხმარ მდგომარეობაში საშინელი სანახავი იყო. მივიღე გადაწყვეტილება და სათანადო ორგანოებს მივაკითხე. მთელი წელი დავდიოდი და ვითხოვდი დახმარება, სამაგიეროდ პირობა დავდე, რომ მოვახდენ ახალი ხეების დარგვას. ვფიქრობ, ქალაქს კიდევ უფრო ლამაზი ელფერი მივცე. რაც შეეხება ვანდალიზმს, ეკოლოგიურ დაბინძურებას, იმ ტოტის მოჭრას, რაზეც ვზივართ, ნამდვილად არ მეკუთვნის. სად იყავით ბატონებო და ქალბატონებო, მაშინ როცა კიბე იმდენად ავარიული იყო, რომ იძულებული იყავით პირდაპირ გზაზე გევლოთ. სად იყავით მაშინ ქვეწარმავლების ხროვა, როცა ბინადრობდა ქალაქის ცენტრში, ან სად იყავით მაშინ, როცა უსახლკაროები 1000 სისულელეს ჩადიოდნენ შენობის ნანგრევებში. მე 5 შვილისა და 5 შვილიშვილის ბებიას არასოდეს მენდომება ეკოლოგიური დაბინძურება. მე მიყვარს ჩემი ქალაქი იმაზე მეტად, ვიდრე ეს თქვენ წარმოგიდგენიათ. არ მინდა პირადი ამბიციების გამო ჩემი გამოყენებით გული ატკინოთ იმ ხალხს, ვინც ნამდვილად იმსახურებს საყვედურს, კიდევ ერთხელ ვიხდი ბოდიშს. აცხადებს ქალბატონი ინგა ჟღენტი. ხეების მოჭრის ფაქტს გამოეხმაურა პროფესორი დავით იაკობიძე, ჭიათურის საპატიო მოქალაქემ ჩვენ ჟურნალისტებს განუცხადა, რომ ხეების მოჭრის სასტიკი წინააღმდეგია. თუმცა თუ ეს ხეები ნამდვილად უქმნიდა საფრთხე შენობის მდგრადობას, მაშინ შესაძლებელი იყო მათი მოჭრა. ფაქტზე მოსახლეობას შესაძლებელია კონდეს განსხვავებული მოსაზრება და ჩვენ ორივე მხარის პოზიცია სწორედ ამიტომ შემოგთავაზეთ, თუმცა ობიექტურად უნდა აღინიშნოს, რომ მხოლოდ ამ სამი ხის მოჭრას არ აპროტესტებს ადგილობრივი მოსახლეობა, სამწუხაროდ დამკვიდრდა ტენდენცია, რომ ბოლო პერიოდში ხეები მასიურად იჭრება, განსაკუთრებით ნაგუთის ტერიტორიაზე. კიდევ ერთი პრობლემის შესახებ მინდა გიამბოთ, რომელიც თითეული ჭიათურელისათვის დარწმუნებული ვარ ძალიან გულსატკენი მოვლენაა. კიდევ ერთი ახალგაზრდა გარდაიცვალა ახალგაზრდა მამაკაცი ჭიათურის საავადმყოფოში, იმის გამო, რომ ადგილობრივ კლინიკას საკმარისი სისხლი არ გააჩნდა. საჩხერის ავადმყოფომ კი
იმის გამო რომ ჭიათურის საავადმყოფოს მის წინაშე აღებული გარკვეული ვალდებულებები ჰქონდა, სისხლი ჩვენ საავადმყოფოს არ მიცა. სწორედ სისხლის არ ქონის გამო გარდაიცვალა ახალგაზრდა მამაკაცი. ჩვენ ვინც ჭიათურის საათს ძალიან აქტიურად ადენებს თვალყურს, იცის რომ თითქმის ყველა გადაცემაში ვსაუბრობთ საავადმყოფოს პრობლემაზე ჭიათურაში. და არა მხოლოდ ეთერში, სადაც საშუალება მქონდა კითხვა დამესვა მაღალი თანამდებობის პირებისათვის ჭიათურის საავადმყოფოს შესახებ, ყოველთვის ჭიათურის საავადმყოფოს თემას აქტიურად ვეხებოდი ხოლმე. ერთ-ერთი ასეთი პიროვნება დიმიტრი ხუნდაძე, რომელიც პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეა, რამდენიმე დღის წინ სტუმრობდა ობიექტივს. და მე ეთერს მიღმა ბატონ დიმიტრის ვკითხე, რატომ არ ხდება რომ ჭიათურაში სახელმწიფო აშენებს საავადმყოფოს იმ ფონზე, როდესაც ეს იყო ქართული ოცნების წინასაარჩევნო დაპირება. ბატონმა დიმიტრი ხუნდაძემ ერთ-ერთი გამიმეორა ბატონი მინისტრის დავით სერგეენკოს გასულ წელს ნათქვამი განცხადება, რომლის მიხედვითაც 15 კილომეტრში 15 წუთის სავალგზაზე ჭიათურელებს საშუალება აქვთ საუნივერსიტეტო დონის საჩხერის კლინიკაში მიიღონ მომსახურება. მე ტელემაყურებელს მინდა შევახსენო საჩხერის საავადმყოფო, რომელიც ბატონი ბიძინა ივანიშვილის დროს სრულად ფინანსდებოდა მხოლოდ საჩხერელებისათვის, ჭიათურელებს მისაღებში საათობით აყურყუდებდნენ, შემდეგ არც იღებდნენ და ჭიათურაში უკან ისე აბრუნებდნენ. დღეს ეს საავადმყოფო საყოველთაო ჯანდაცვის პროექტშია ჩართული და შესაბამისად ის ზედმეტ დახმარებას ბატონი ბიძინა ივანიშვილისაგან აღარ იღებს. ფაქტია და ცხადია, რომ საჩხერის საავადმყოფო მხოლოდ საჩხერლების მომსახურების პირობებში ვერ შეძლებს იმ უზარმაზარი, ესე იგი შენობების შენახვას, ასევე ხელფასების გასტუმრებას, რომელიც ამ საავადმყოფოშია. შესაბამისად სჭირდება დამატებითი პაციენტები იმისათვის, რომ მათ საკუთარი ფინანსური პრობლემები აღმოფხვრან. ამიტომ მოუწოდებენ ჭიათურელებს მიიღონ მკურნალობა საჩხერის საავადმყოფოში. დაუბრუნდეთ ბატონი დიმიტრი ხუნდაძის საკითხს. ბატონი დიმიტრი ხუნდაძე გარდა იმისა, რომ არის პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, ამავდროულად არის მცხეთის მაჟორიტარი დეპუტატი. მცხეთაში კი ახალი საავადმყოფო შენდება. მე მინდა ბატონ დიმიტრი ხუნდაძეს ასევე საქართველოს მთავრობას ვკითხო. რამდენი კილომეტრია დაშორება თბილისსა და მცხეთას შორის? პასუხი მარტივია, სულ რაღაც 12 კილომეტრი და თუ ჩავთვლით, რომ დიღომში ჩვენ გვაქვს არაერთი საავადმყოფო, არამედ საავადმყოფოთა ქალაქი, ასე შეიძლება უწოდოთ დიღომს, სულ 8 კილომეტრია მცხეთიდან. შესაბამისად მე ვსვამ შეკითხვას და დიახ ძალიან მკაცრად. რაში სჭირდება სახელმწიფოს მცხეთაში საავადმყოფო მორიგითან, მით უმეტეს ჯეოსპიტალსის 50 საწოლიანი კლინიკა იქ უკვე არსებობს. რაში სჭირდება მცხეთას საავადმყოფო იმ ფონზე, როდესაც ძალიან ახლოს არის დედაქალაქთან, საუნივერსიტეტო დონის კლინიკებთან და კატასტროფის ბრიგადა უფრო მარტივად ჩავა თბილისიდან მცხეთაში, ვიდრე ქუთაისიდან ჭიათურაში. მე იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენი დეპუტატის, რომელიც მედიკოსია, ასევე ჩვენი საკრებულოს თავმჯდომარის, რომელიც ასევე მედიკოსია ბატონი ბაჩო ციცკიშვილი, მათი აქტიურობა საბოლოო ჯამში შედეგს გამოიღებს. მიუხედავად იმისა, რომ მე ზუსტად ვიცი მალხაზწერეთელი ამ საკითხთან დაკავშირებით აქტიურობს, მას მხარდაჭერა არ აქვს. და ეს აქტიურობა იქნება წყალში გადაყრილი ყოველთვის, თუ რეალურ შედეგს მოსახლეობა ვერ დაინახავს. ერთადერთი უფლის იმედზე ვარ ჩვენ ჭიათურელები, ღმერთმა არქნას ვინმე ცუდად გახდეს. მე მიუხედავად იმისა, რომ ჭიათურის საავადმყოფოებში მედიკოსები თავს არ ზოგავენ, მათ არც ტექნიკური საშუალება და არც რესურსი არ აძლევს იმის საშუალებას პაციენტს სრულყოფილად მოემსახუროს. ეს არის ჩემი გულის ტკივილი და მე მინდა ტელემაყურებელმა ეს ძალიან კარგად გაიგოს, განერვულებულიც ვარ ახლა, მაგრამ იმედია მომიტევებთ. ასევე უსამძიმრებ იმ ახალგაზრდა მამაკაცის ოჯახს ამ დანაკარგის გამო. შეგახსენებ სტუდიის ტელეფონის ნომერს 2385, მობილურებით 03223885, სკაიპით ობიექტივი 2 ლათინური აცვებით. ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ქალბატონი ანი მიროტაძე, ფრაქცია ქართული ოცნება ეროვნული ფორუმის თავმჯდომარის მოადგილე. მოგესალმებით ქალბატონო ანი. თავმჯდომარის მოადგილე, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს და მაყურებელს, ვარ ეროვნული ფორუმის წევრი, ვარ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. მაგრამ ეს არის არცulis, რა თქმა უნდა, მეც ასევე მინდა შემოგიერთდეთ იმ სამძიმარში და უთხრა სამძიმარი ოჯახს, რომელიც ძალიან მძიმე ფაქტია მართლა, ახალგაზრდა კაცის სისხლის უკმარისობის გამო ესეთი ასევე ახალგაზრდა კაცი ესე არ უნდა იღუპებოდეს და ასევე გიერთდებით საავადმყოფოსთან დაკავშირებულ საკითხში, თქვენ არ ვიცი იცით თუ არა, მაგრამ მე მქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით მცდელობები, რომ იქნებ როგორმე ჩვენს ქალაქში არ ყოფილიყო მხოლოდ 25 საწოლზე გათვლილი საავადმყოფო და იქ აბსოლუტურად შეუსაბამო პირობები. მეც თავის დროზე, როდესაც ეს საკითხი დავაყენე, ზუსტად იგივე მიზეზი მითხრეს, რომ საჩხერეში არის ძალიან კარგი საავადმყოფო და მე ამას ვადასტურებ, ძალიან კარგი საავადმყოფოა მართლა და
მაღალი დონის პროფესიონალი მედიკოსები მუშაობენ, მაგრამ ფაქტად რჩება, რომ ქალაქს ჭირდება საავადმყოფო და ვერ იქნება ეს ერთი საავადმყოფო ორი ქალაქის დაკმაყოფილებას ვერ მოახერხებს, ყველაფერს რომ თავი დავანებოთ რაიონული ცენტრებიდან არსებობს ბევრი სოფელი, რომელიც რაიონული ცენტრიდან საკმაოდ მოშორებულია და მხოლოდ 15 კილომეტრის პრობლემა არ არის. არსებობს უფრო მეტი 15, 30, 40, 50 კილომეტრის პრობლემა, თან თუ იმასაც დავუმატებთ, რომ ჩვენ ყველგან ვერ მოვახერხეთ გზების რეაბილიტაცია, ეს ნიშნავს იმას, რომ კიდევ უფრო ართულებს ამ ადამიანების ცხოვრებას ეს ერთი და თქვათ რთულ სიტუაციაში შესაძლოა რისკი იყოს ძალიან მაღალი. ამიტომ მე მგონია, რომ ჩვენ ეს საკითხი ყოველ შემთხვევაში მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია ის რომ ერთი საავადმყოფო შეიძლება ორ ქალაქს მოემსახუროს ეს თემა მე მგონი დასრულებულია და დაწყებულია თემა რომ საავადმყოფო უნდა გაკეთდეს, უნდა გარემონტდეს ერთ-ერთი შენობა ეგრეთ წოდებული საავადმყოფოების უბანში, მე არ ვიცი ზუსტად არ ვარ იქ გამიჭირდება ხა საუბარია დავთაღმაშენების ქუჩაზე, ოპერატორის ქუჩაზე. დიახ, იქ საავადმყოფოების უბანში უნდა მოხდეს ერთ-ერთი საავადმყოფოს რეაბილიტაცია. ნუ მე დიდი იმედი მაქვს რომ ეს იქნება მომავალ წელს მაინც ყოველ შემთხვევაში წელს სამწუხაროდ იმის მიუხედავად რომ მქონდა მცდელობა როგორღაც ეს თავისთავად 2016 წლის პროექტი ყოფილიყო, ეს არ გამოვიდა. და ძალიან ცუდია მე გიერთდებით იმაში, რომ ამ ქალაქს, რომელიც არის გარდა იმისა, რომ თქვათ რაიონული ცენტრიდან ბევრი სოფელი არის მოწყვეტილი, ეს არის მაღაროელების ქალაქი, ადამიანები მუშაობენ ძალიან მძიმე პირობებში და მაღალი რისკის საფრთხის ქვეშ ყოფი ქალაქისთვის შეუძლებელი არის რომ არ იყოს საავადმყოფო, ასე რომ აქ ორმაგი მიზეზ და ორმაგი დატვირთვა აქვს, რომ რაც შეიძლება ახლოს კონდეს საავადმყოფო და მგონია რომ ჩვენ ადრე თუ ძალიან მალე ამ პრობლემის მოგვარებას და გადაწყვეტას შევძლებთ და ასევე მიმაჩნია რომ ცოტა დავაგვიანეთ ამ ამბავში და არგუმენტი ის რომ საჩხერეში ხომ არის კარგი საავადმყოფო ნამდვილად არ არის კარგი არგუმენტი ჩვენ არ უნდა გამოვიდეთ კი შესაძლოა საბაზრო ეკონომიკიდან რაღაც გარკვეული პოლიტიკიდან გამომდინარე ეს იგივე არარენტაბილობიდან გამომდინარე რომ ჩვენ საუბრობთ ახლა სიცოცხლეზე რომელიც ყველაზე მაღალი ფასეულობა არის მგონია და სხვა ყველაფერი დანარჩენი არის იმის იქით ასე რომ მე კიდევ ერთხელ მინდა ჩვენი ქალაქის მოსახლეობას ამის გამო მეც ვხვდი ბოდიშს იმის მიუხედავად რომ მე ამასთან შეხება არ მაქვს და ჩემს კომპეტენციას დიახ ჩემს კომპეტენციას ეცდება და ეს არ არის მარტო ერთი ადამიანის გადასაწყვეტი ასევე აქვე მინდა გითხრათ რომ დიახ მალხას წერეთელს ჰქონდა მცდელობა ამ საკითხთან დაკავშირებით რომ როგორმე მომხდარიყო საავადმყოფოს გახსნა ერთი ნორმალური საავადმყოფოს რომელიც სრულად დააკმაყოფილებდა ჩვენი ქალაქის მოსახლეობის ინტერესებს მაგრამ ფაქტი არის რომ ჯერჯერობით ეს თემა ვერ დაიძრა ადგილიდან. მაგრამ ეს არ არის მალხაზ-წერეთლის ბრალი. ხალბატონო ანი, მოდით პირდაპირ ლოგიკური ბმა შესაბამისად ჩვენ ანონსშიც დავწერეთ რომ არჩევნებამდე სულ რაღაც 7 თვეა დარჩენილი და მოსახლეობას მოლოდინები კვლავ დარჩა. ძალიან უხვი დაპირებებით მოვიდა ქართული ოცნება ერთ-ერთ ეთერში თქვენ ჩვენთან აღნიშნეთ კიდევაც რომ დიახ მოსახლეობას ჰქონდა უფრო მეტი მოლოდინი ვიდრე შესრულდა თქვათ ის დანაპირები. ჭიათურისთვის იყო რამდენიმე კონკრეტული დაპირება ქართული ოცნების მხრიდან. ნუ ჩვენ გვყავს მაჟორიტარი დეპუტატი ის ამ შეკითხვებს არ გაურბის, მაგრამ თქვენ მართველი გუნდის წარმომადგენელი ბრძანდებით და თქვენი მოსაზრებაც ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესოა. დაპირება იგივე მაღაროელებთან მიმართებაში, საავადმყოფოს თემა გავიარეთ, მაგრამ მაღაროელებთან მიმართებაში რომ ყველა მაღაროელი იქნებოდა აღარ იქნებოდა მონობის პირობებში და ის იქნებოდა დაფასებული თავისი შრომის შესაბამისად. ჩვენ ხედავთ პირიქით, დღეს გაჩერებულია მაღაროები, 60%-იან ხელფასზე არიან დღეს ჩვენი თანაქალაქელები და სამწუხარო ფაქტია, რომ ბევრი ახალგაზრდა გავიდა უკვე ქალაქიდან და თბილისში, მით უმეტეს გაზაფხულის დადგომასთან ერთად სამუშაოები თბილისში უფრო მეტია ვიდრე ჭიათურაში სამწუხაროდ. აი ამ დაპირებაზე რას გვეტყვით, რატომ ვერ შეასრულა ქართული ოცნება? კითხვისთვის და დავიწყებში და მიგრაციის პრობლემით, რომელიც მე ძალიან მაწუხებს და განსაკუთრებით აქტიურად შევეხე ამ თემას, ვინაიდან უფრო აქტიურად მაქვს კონტაქტი ჩვენი ქალაქის მოსახლეობასთან და ეს არის ძალიან რთული, ძალიან მძიმე ვითარება შიდა მიგრაციას, რაც უკავშირდება და სწორედ ეს უკავშირდება იმას, რომ ქალაქში ყოველდღიურად იკლებს სამუშაო ადგილები.
ის რომ მაღაროებთან დაკავშირებით არის პრობლემები, ეს არ არის მხოლოდ ხელისუფლების ბრალი. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება უნდა გაურბოდეს პასუხისმგებლობას, ან მე გაურბივარ პასუხისმგებლობას. მე მინდა ჩვენ ვისაუბროთ ობიექტურად ამ საკითხზე და ვთქვათ, რომ რა დანაშაულებები არის ჩადენილი, ვთქვათ, და სად მიდის ეს ყველაფერი, რას უკავშირდება. მე ვფიქრობ, რომ როდესაც სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი არსებობს ქვეყანაში, მას ყავს ინვესტორი, მხოლოდ მისი გადასაწყვეტი არ არის იმ ქვეყნის მოსახლეობა, იმ ქალაქის მოსახლეობა იქნება თუ არა დასაქმებული და მხოლოდ მისი გადასაწყვეტი არ არის, უნდა გააჩეროს თუ არა მაღაროები, იმის მიუხედავად, რომ ის არის კერძო ინვესტორი და მას არანაირი ვალდებულებები სახელმწიფოსთან არ აქვს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თავის უნდა იყოს ეს გააზრებული და გაცნობიერებული თვითონ ინვესტორის მხრიდან, ეს უნდა იქნეს მაქსიმალური რესურსი გამოყენებული იმისთვის, რომ მსგავსი გადაწყვეტილების მიღება არ მოხდეს, მაგრამ აქვე ზუსტად ისეთივე პასუხისმგებლობა აქვს ხელისუფლებას, განსაკუთრებით ცენტრალურ ხელისუფლებას, რომ როდესაც მსგავსი ტიპის პრობლემა დგება, მანაც გამოძებნოს ყველა რესურსი, რომ იმ ინვესტორ კომპანიასთან ერთად, რომელიც ოპერირებს ამ ქალაქში, იზრუნოს ერთ ყველაზე მთავარ და მნიშვნელოვანზე. ის რომ 60%-იან ხელფასებს აძლევენ მაღაროში დასაქმებულ პირებს, რომლებიც დღეს არ მუშაობენ, ეს არ არის გამოსავალი და მე ვთქვი ამის შესახებ, რომ ეს გამოსავალი არის კი ბატონო დროებითი ნორმა გასაგებია, შესაძლოა ჩვენ ვფიქროთ, რომ იმ მოცემულობაში, როდესაც ვთქვათ სხვა გზამთ და გამოსავალი არ იყო, ვიდრე ვთქვათ მოხდებოდა შეთანხმება, ეს შესაძლოა დროებით ნორმად გამოყენებული იყო, მაგრამ რასაკვირველია ეს არ არის სწორი და მით უმეტეს რაც დრო გავა, მით უფრო ცუდი შედეგები ცუდად აისახება ამ ქალაქის მოსახლეობაზე, ვინაიდან უმეტესობა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ დასაქმებული არის და ყველაფერი დაკავშირებული არის მაღაროების მუშაობასთან და 3700 ადამიანი, რომელიც დასაქმებული არის ჭიათურის მაღაროებში, არ არის მხოლოდ 3700 ოჯახი, არ არის მხოლოდ 3700 ადამიანი, არის 3700 ოჯახი, ხო? და ბევრია ეს საკმაოდ ერთი რაიონისთვის. ამიტომ მე ვერ მივიღებ ერთხელ და მე ღიად ვთქვი ამის შესახებ, რომ აქ არც ხელისუფლებამაც ძალიან ნაკლები გააკეთა იმისთვის, რომ მაღაროები არ გაჩერებულიყო და ვთქვათ კომპანიამაც რაღაცა დააკრო. ან შესაძლოა გარკვეული, მე არ ვიცი, ოღონდ არ მაქვს არანაირი არგუმენტი, ან შესაძლოა რაღაც გარკვეული მოსაზრება არის ამის უკან. ასია თუ ისეა, ეს არის ფაქტი, ძალიან ცუდი ფაქტი და ძალიან ცუდი ფაქტია ის, რომ არც ხელისუფლებამ და არც ინვესტორმა კომპანიამ არ იფიქრა ყველაზე მთავარზე. იქ დასაქმებულ ადამიანებს აუცილებლად შემეკამათებიან და მეტყვიან, რომ რატომ რაღაც პირობების შენარჩუნება მოხდა, ნუ გარკვეულ პირობებზე შეთანხმდნენ, მაგალითად, ვინც საბანკოს ესხები, მაგალითად, იგივე 60%-იან, იგივე სამედიცინო დაზღვევა და ასე შემდეგ, მაგრამ გლობალურად თუ შევხედავთ ამ პრობლემას, რასაკვირველია, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, ვინაიდან პირდაპირ დგება საკითხი იმის, რომ ეს მუშახელი, რომელიც დღეს იქ იყო დასაქმებული, შესაძლოა გახდეს იმ შიდა მიგრაციის ნაკადის წარმომადგენელი, რომელიც რეალურად არის და იცლება იქ სოფლები. სხვათა შორის მე აუცილებლად უნდა გითხრათ, თქვენ მკითხეთ, ვიდრე შემოვიდოდით ეთერში და მე აუცილებლად უნდა გიპასუხოთ და დაგასწროთ ამ კითხვაზე, რომ რატომ დავდივარ და რატომ მე დავიწყო სკოლებში სიარული და მე ძალიან მინდა ვიცოდე, როგორი თაობა მოდის ამ ქალაქში. და ძალიან მინდა ვიცოდე, როგორი მდგომარეობა არის სკოლებში და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა არის. ეხლა ვინც არ ვისაც უნდა რომ ამას გარკვეული სარჩული დაუდოს არ ვიცი, მაგრამ ჩემთვის თავარი ამოსავალი ძირითადი პოლიტიკის მიღმა ხდება აუცილებლად ეს ყველაფერი არის ის, რომ მე მინდა ვიცოდე, როგორ არიან ჩემი ქალაქის, როგორი არის ჩემი ქალაქის მომავალი თაობა და როგორ ხდება მათი. ეს თქვენი ინტერესი უკავშირდება პოლიტიკურ ბიზნესში? არა, რასაკვირველი არ უკავშირდება, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში სადაც არ უნდა ვიყო, როცა არ აქვს ამას არანაირი მნიშვნელობა, აუცილებლად ვიქნები ჩართული ამ პროცესებში და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა, რომ ამ შეხვედრება სკოლებში შეხვედრება მე კიდევ ერთხელ დამარწმუნდა იმაში, რომ ცოტა დამაგვიანდა კიდეც და რატომ უფრო ადრე არ დავინტერესდი. დიახ, ეს შეკითხვა იყო ზუსტად. დიახ, ცოტა დამაგვიანდა, იმიტომ რომ ხა შესაძლოა ვიღაცებს აქვთ ამის მცდელობა რაღაცებს დაუკავშირონ, მაგრამ მე არაფერი მსგავსი არ მაქვს, მინდა ბავშვებთან შეხვედრა, ხა არ ვიცი, ბავშვებს ხვდები, ბავშვებთან ვლაპარაკობ, მათ სხვათა შორის ძალიან სავსე მოვდივარ ხოლმე ეკიდან, იმიტომ რისი უფლებაც აქვთ კი არა და რასაც ძალიან კარგად გამოდით ამ ბავშვებს არის ის, რომ თითქმის ყველა სკოლაში მხვდებიან თავიანთი შემოქმედებით და ეს არის ძალიან კარგი, ვინაიდან ამ ადამიანებისთვის არის мотиваცია, რომ მათზე ზრუნავენ, მათზე ფიქრობენ, მათ და
ჩვენ ხშირად გვსაყუდრობენ იმაზე, რომ არ ხვდებით. მე მგონია, რომ სულ არჩევნებია. არჩევნები როცა მთავრდება, იმ დღეს მეორე დღეს ისევ არჩევნები იწყება, იმიტომ რომ უამრავი პრობლემა არის მოსაგვარებელი ჩვენ ქვეყანაში და თუ არ მოусმინე შენი ქვეყნის მოსახლეობას, თუ არ იცი მაჯისცემა როგორია მისი და რა პრობლემები აქვს და ასე შემდეგ, ერთ-ერთ შემთხვევაში აქედან თბილისიდან ძალიან რთულია ამ პრობლემების გაგება. სად ვიყავი აქამდე? არ ვიცი ვის რა შეიძლება ქონდეს ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ქართული ოცნების ანუ საზოგადოებაში ქალბატონოვანი მოდით მე შეკითხვას ჩამოვყალიბებ მაშინ მოგწერეს კიდევაც ამასთან დაკავშირებით საზოგადოებაში არის აზრი გარკვეულ ნაწილში რა თქმა უნდა რომ თქვენ აპირებთ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას როგორც ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი და შესაბამისად თქვენ უკვე დაიწყეთ წინასაარჩევნო კამპანია და ხვდებით მოსახლეობას ეს იქნება სკოლაში თუ შენობის მიღმა უფროსთაობას თქვენ გააქტიურდით წინასაარჩევნო უკავშირდება თუ არა ეს თქვენი გააქტიურება იმას რომ შეიძლება გიხილოთ კანდიდატად გასაგებია მაგრამ მე პირველად არ ჩავსულ ვარ ახლა პირველად არ ვარ და წელს არ ჩავსულ ვარ და იმის დავდივარ ძირითადად და მაქვს შეხება ეხლა ეს არის მე მინდა გითხრათ რა თქმა უნდა მე იქ ბევრი წელი არ ვცხოვრობ ეს არის რაიონი სადაც მაქვს მამაპაპის სახლი სადაც დაიბადა და გაიზარდა ჩემი მამა და ჩემი დედაც ხოთა შორის ასე რომ მე ძალიან ახლო ბევრი ნათესავიც მყავს იქ და ეხლა ამაში არაფერი არ არის გაუგებარი რომ უფრო ხშირად მიწევს იქ ჩასვლა ვიდრე ვთქვათ შეიძლება ჩასულიყო ნებისმიერი პარლამენტარი და ლოგიკურია ახლა როდესაც შენ სახში მიდიხარ და როდესაც შენი რაიონის პრობლემებით ინტერესდები აბსოლუტურად ლოგიკურია და ვერაფრით ვერ დავეთანხმები იმ ადამიანებს ვინც ფიქრობენ რომ ეხლა გავაკეთებ თუმცა საკუთარ პოლიტიკური პასუხი გამეცით ქალბატონოვანი იყრით თუ არა თქვენ აპირებთ მივდივარ აქამდე რაც შეეხება იმას ხა არის თუ არა ბევრი პრობლემა რა თქმა უნდა არის ბევრი პრობლემა რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ცოტა ბევრი გავაკეთეთ მაგრამ ეს საკმარისი არ არის იმიტომ რომ რეალურად ქალაქში არის უზარმაზარი სოციალური პრობლემები რომელსაც ვერ დავახციეთ თავი ჩვენ და მინდა გითხრათ რომ ხშირ შემთხვევაში ძალიან ბევრჯერ მიფიქრია რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ვიდრე ჩვენ მოვიდოდით ხელისუფლებაში და ეს არ ნიშნავს ახლა მართველი გუნდის კრიტიკა მინდა და რაღაცა დრო ვიხელთი ნამდვილად არა სულ მაინტერესებს რომ როგორ ამ ხნის განმავლობაში ამ ქალაქში არაფერი არ კეთდებოდა საერთოდ არაფერი არ კეთდებოდა რა და დაგროვდა ეს ძალიან ბევრი პრობლემა და ესეთი პრობლემები არის რომელიც აწუხებთ ადამიანებს აი მაგალითად ახლა ჩვენ ვიცით არ არის ავადმყოფო ბევრ სოფელში იყო გზის პრობლემა ბატონ ძალიან ბევრგან არის ნუ არ არის გაზიფიცირებული არც ერთი სოფელი თითქმის არც ერთი სოფელი არ არის გაზიფიცირებული ასევე წყალთან დაკავშირებით პრობლემა ძალიან ბევრი პრობლემა არის და მე ძალიან მაინტერესებს როდესაც ხარ ხელისუფლებაში მაშინ რა უნდა იყოს აბა რა мотиваცია უნდა გქონდეს აბა რა არის ის ძირითადი გამოწვევა რისთვისაც ხალხმა უნდა აგირჩიოს რაც შეეხება თქვენ კითხვას არნაირი მნიშვნელობა არ აქვს მე სად ვიქნები მე აუცილებლად გავაგრძელებ ბრძოლას ამ ქალაქის კეთილდღეობისთვის თუ მე ეს ჩემ შესაძლებლობებში იქნება თუ მე ვიქნები იმ პოზიციაზე როდესაც მე შემეძლება რომ რაღაც დავეხმარო ამ ქალაქს სადაც არ უნდა ვიყო ვიქნები თუ არ ვიქნები დეპუტატი ვიქნები თუ მეტეს ვიქნები თუ არა მაჟორიტარი დეპუტატი მე ამ პროცესს გავაგრძელებ აუცილებლად ვინედან ერთი რამე ვიცი ზუსტად თუ შენი ქვეყნის მოსახლეობა კარგად არ არის მაშინ შენც ვერ ხარ კარგად და თუ შენი ქვეყნის მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა არის უძიმესი პროგრესზე ლაპარაკი განვითარებაზე ლაპარაკი იმ ქვეყანაში იმ ქალაქში არის წარმოუდგენელი. ეს ვიცი ზუსტად და მე მინდა რომ ჩემი ქალაქი, ჩემი ქვეყანა იყოს განვითარებული და ჩემი ის ძალიან ყოფითი პრობლემები როგორღაც უნდა მოვახერხოთ და დავძლიოთ რომ უფრო მნიშვნელოვანზე ვიფიქროთ, უფრო მნიშვნელოვანი რა არის ჩვენი ქვეყნის ქცევა ნამდვილ ევროპულ ქვეყანად სადაც დაცული იქნება და სადაც ძირითადი იქნება ძირითადი ორიენტირი იქნება ადამიანი და ყველაფერი ორიენტირებული იქნება ადამიანზე, მის უფლებებზე, მის სოციალურ კეთილდღეობაზე, დაცვაზე, ჯანდაცვის უფლებაზე, განათლების უფლების ქონაზე, სამუშაო ადგილების შექმნაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი პრობლემა აქვს, ამიტომ მე ვერ მივიღებ ერთ-ერთ შემთხვევაში ვერავის კრიტიკას თუ არ ვიცი, თუ ვინმეს აქვს იმის რა არ ვიცი რა ქვია ამას, რომ მე რატო ვაქტიურობ, დიახ, აუცილებლად ყველა სკოლას მოვივლი, აუცილებლად და პირადად შევხვდები ყველა ბავშვს და რასაც მოვახერხებ და პირადად შევხვდები ყველა მასწავლებელს და მინდა აქვე გითხრათ, რომ ეს ადამიანები მასწავლებლებს გულისხმობ, ხე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ეს თემა აი ამ ტესტირებებთან დაკავშირებით, ეს ადამიანები არიან გმირები, იმიტომ რომ იქ იმ პირობებში, იმ ძიმე სოციალურ პირობებში გაუმკლავდი ამ ყველაფერს დატოვო შენი პრობლემები სკოლის კარს გარეთ შეხვიდე და ბავშვებს განათლება მისცე
ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის და მიმაჩნია რომ პოლიტიკას განათლების სამინისტროს მარტო ის კი არ უნდა იყოს რომ თქვა ტესტირებაში ანუ ხედავთ განათლების სამინისტროში პრობლემას მე ხედავ პრობლემას რომ არ არის ორიენტირებული მასწავლებლის განვითარებაზე შესაბამისი პროექტები არ არის მხოლოდ ის არ არის დონის ამაღლება ჩაატარო თქვა ტესტირება და მე 83%-მა ცუდი შედეგი აჩვენოს რა თქმა უნდა ცუდი შედეგი აი ეს 83% აი ეს შედეგები უნდა იყოს იმის ამოსავალი აუცილებლად რომ დავიწყოთ ჩვენ მასწავლებლებზე ორიენტირებული პროექტების განხორციელება მათი დონის ამაღლება თუ გდებათ მათი განათლების პროფესიული უნარჩვევების გაზრდისთვის ხელის შეწყობა და ასე შემდეგ რა თქმა უნდა თუ არ იცი და დავასრულებ აუცილებლად რა თქმა უნდა თუ არ იცი ვის ხელში არის შენი მომავალი თაობა თუ შენ არ ფიქრობ იმაზე რომ შენი მომავალი თაობა შესაბამისად იყოს აღჭურვილი მაშინ რისი იმედი გქონდა რავშვებით 10 წლის მერე რავშვებით 15 წლის მერე ვის ვაბარებთ ამ ქვეყანას ვინ უნდა ჩაიბაროს და როგორი უნდა იყოს ამ ქვეყნის მომავალი დღეს ყველაზე მეტი გამოწვევა არც ვიცი ეკონომიკურ სოციალური გამოწვევა უფრო მნიშვნელოვანია თუ განათლების პრობლემა ჩემი ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა დღეს არის ის რომ აუცილებელია უსწრაფესად დასაწყებია რეფორმები განათლების სისტემაში კიდევ ერთხელ ვაცხადებ რომ ეს თუ არ მოხდება ახლა ძალიან გვიანი იქნება მერე გეთანხმებით თუმცა მანამდე ამიტომ მოусმინოთ და უნდა აუცილებლად მოусმინოთ და აქ კიდე მინდა თქვა რომ აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება მივიღე და ბოდიში მასწავლებლებო და ბავშვებო დამოგვიანდა თქვენთან შეხვედრა რომ დავიწყე ამ ადამიანების მონახულება მე მინდა ვიცოდე რა პრობლემების წინაშე თქვენ თუმცა მაინც უნდა ჩაგეკითხოთ რამდენიმე საკითხი იგივე ეროვნულ ფორუმთან დაკავშირებით და ასევე თქვენს შესაძლო მაჟორიტარობასთან თუმცა მორიგი ზარია მანამდე გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ დიახ მოგესალმებით დიახ მადლობთ გიორგი ორივე ჭიათურლებს გეკითხებით მე უბრალოდ ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ ძალიან მოკლედ 9 აპრილს ტანკებით გარშემორტყმული გაქცევაც არ მიცდია იქ ვახსენებდით ჭიათურის მარგანეც ლაღიძის კლებს ჩვენ გვეგონა თავისუფალი საქართველოს ასე არ წარმომედგინა შვილო თუ კი ჭიათურამ დღეს ჩავარდებოდა ლაღიძის კლები წვების მანძილზე ნაგვის ბუნკერად გადაიქცეოდა მე დღეს მნანობროი მიდექი მიპასუხეთ თქვენ დადგებოდით თუ კი დღეს ასე დღეში ნახავთ თქვენ უსაყვარლეს ქალაქს მიპასუხეთ ძალიან დიდი მადლობა ზარისათვის მე ამ ქალბატონის ხა 20 წამი მჭირდება სწორედ ამ ქალბატონის პასუხი არის ის რომ როდესაც მე მომეცა შესაძლებლობა ვცდილობ რომ მაქსიმალური გავაკეთო ამ ქალაქისთვის რა თქმა უნდა ბევრი პრობლემა არის იმაზე მეტი პრობლემაა ვიდრე შეიძლება მოერიო ამას მაგრამ თუ არ დაიწყე არასოდეს მაშინ არაფერი არ გამოვა ძალიან დიდი მადლობა ქალბატონოვანი მეც უნდა ვთქვა მოკლედ ჭიათურაში სამწუხაროდ წლების განმავლობაში ამ დაგროვებულმა პრობლემებმა ვერ ვიტყვით ნოსტალგია და არ ვიქნები მართალი მაგრამ ყოველთვის როდესაც მიდის ძველი ჭიათურისა და თანამედროვე დღევანდელი ჭიათურის შედარება მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა შეჰნატრის იმ ძველ ჭიათურას არ ვამბობ ძველ კომუნისტურ მახინჯ სისტემას საუბრობ უბრალოდ ძველ ჭიათურას თავისი ინტელიგენციით თავისი ქალაქის მედიდურობით და თავისი ინფრასტრუქტურით თუნდაც ჩვენ ვერ მოვახერხეთ მიუხედავად იმისა რომ ასეთი სიმდიდრე გვაქვს საქართველოში და ძალიან ცოტა გვაქვს ქალბატონოვანი იქ ტყიბულში, ტყვარჩელში, ქვანახშირი, გვაქვს ოქროაგერ, ისიც მცირე რაოდენობით, ერთეული ბუნებრივი რესურსი, რომელიც შეიძლება გქონდეს საქართველოს და ისიც არის სამწუხაროდ ისეთი ინვესტორების ხელში, იგივე ტყიბულში ვნახეთ რა მდგომარეობა იყო, რომელიც адგილობრივ მოსახლეობას საერთოდ არ ზრუნავს. ეს სამწუხაროა და მე მინდა რომ უკეთეს ჭიათურაში ვიცხოვროთ ალბათ თქვენი სურვილიც ესაა. კარგად გაიაზრებს ამას ინვესტორიც და კარგად გავიაზრებთ ჩვენ როგორ უნდა ეხლა უნდა დავჯდეთ და დავიწყოთ ლაპარაკი იმაზე როგორ ეს პრობლემა ეს არ შეიძლება ეხლა მაისის ბოლომდე გაჩერებულია მე აღდგება მე ეს იქნება ეს არ შეიძლება დღეს კვირილა მოდის ჩავიფერის ქალბატონოვანი თუ არის მაღაროები გაჩერებული სრული შემადგენლობით რატომ არის ყვირილა ისე აი არ ვიცი ესეც გასარკვევია ესე იგი მუშაობენ მე არ ვიცი მე ხომ არ ესეთი დეტალები არ ვიცი მაგრამ ფაქტია თუ ეს ასია მაშინ ფაქტია რომ რაღაც ხდება თუ ხდება მაშინ ეს გასარკვევია რასაკვირველია ეს უნდა გაიგოს ერთ-ერთმა ჩემმა კოლეგამ ოპერატორმა კადრები მომაწოდა 9 საათში 32 მანქანა როგორ დაფიქსირდა მანგანუმის მადნით ატვირთული შედის ზესტაფონში ფეროს ქარხანაში ეს იმას ნიშნავს რომ სერიოზული განაცხადი არის ეს ძალიან სერიოზული ამ კადრებს ჩვენ ეთერში მაყურებელს სხვა გადაცემებში აუცილებლად შევთავაზებთ
ქალბატონოვანი დაუბრუნდეთ ისე პოლიტიკურ საკითხებს. ეროვნულმა ფორუმმა ყრილობები ჩაატარა რეგიონებში და ელოდებით უკვე ყრილობას, მთავარ ყრილობას თბილისში, დედაქალაქში. მოდით თემას ცოტა გადავუხვევ და მე მინდა ეს ბმები დავინახოთ, ლოგიკური ბმები ამ თემებში. რესპუბლიკური პარტია, როდესაც პრემიერ-მინისტრი ქალბატონ თინა ხიდაშელს გაუბრაზდა მისი გაკეთებული განცხადებების გამო, მიუხედავად იმისა, რომ ბატონმა მინისტრმა ათხოვა ორივე მხარეს დაშოშმინებულიყვნენ, ჩვენ ვნახეთ რუსთავი 2-ზე ქალბატონ თინა ხიდაშელის გამოსვლა, ამის შემდეგ საკმაოდ კაცრი ტონი ქალბატონი მინისტრის მიმართ. ჩვენ ვნახეთ ასევე არ ვიცი ზოგს თაბეჭდილება დარჩა საზოგადოების ნაწილს რომ საქმის გასარჩევად მივიდნენ რესპუბლიკელები პრემიერთან, თუმცა ვნახეთ რომ სტრატეგიულ შეთანხმებაზე საუბრობს პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო და რესპუბლიკური პარტია. ამ ფონზე ბუნებრივია ყველა დეპუტატში მეტნაკლებად, მაგრამ გარკვეული პროტესტის გზნობა, თუნდაც შინაგანი პროტესტი გამოიწვია იმან, რომ რატომ უნდა იყოს გარკვეული პოლიტიკური პარტია 6 სუბიექტიდან პრივილეგირებული კოალიციაში. ეროვნული ფორუმის პოზიცია მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით და ელოდებით თუ არა ყრილობაზე იმ გადაწყვეტილებას, რომ შესაძლოა თქვენმა პოლიტიკურმა ძალამ დატოვოს კოალიცია. კი ბატონო, მადლობა ამ კითხვისთვის. მეგონი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა ჩვენი პარტიის ყრილობა გახდა ამ ბოლო ხანებში, მაგრამ ეს არც ერთ შემთხვევაში არ უკავშირდება იმ პროცესებს, რომელიც კოალიციაში მიმდინარეობს ორ სუბიექტს შორის და იმ გაუგებრობას, იმიტომ რომ ჩვენ ეს ბევრად ადრე დავიწყეთ ჩვენი რაიონული ორგანიზაციების რაიონულ ორგანიზაციებში კონფერენციების ჩატარება და დელეგატების არჩევა და მგონია რომ ეს არის ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ როდესაც საარჩევნო წელი იწყება და როდესაც ჩვენ ახალი გადაწყვეტილება უნდა მიიღო როგორი უნდა იყოს შენი პარტია წარმოდგენილი არჩევნებში, ასეთ შემთხვევაში ასეთ დროს აუცილებლად უნდა კითხო შენი პარტიის წევრებს, იმ რიგით ადამიანებს, რომლებიც შენთან ერთად შეიძლება ბევრად მეტ საქმეს აკეთებენ და მთელი სიმძიმე აი ამ პარტიულობის, აი ამ არჩევნების პროცესის და ასე შემდეგ გადადის სწორედ ამ ადამიანებზე და მე არ ვიქნებოდი მართალი, ისევე როგორც არავინ, არც ერთი ჩვენი პოლიტსაბჭოს არც ერთი წევრი მიეღო გადაწყვეტილება ჩვენი პარტიის რიგით წევრებთან კონსულტაციების გარეშე. ამიტომ ჩვენ დავიწყოთ ეს პროცესი 2 თვეა უკვე და ყველა რაიონული ორგანიზაცია მოვინახულეთ, სადაც ჩვენ გვაქვს, ახლა ყველგან არ ვართ წარმოდგენილი, მაგრამ ბევრგან ვართ წარმოდგენილი, სრულად ვართ თბილისში. ჭიათურაში არსებობს საინიციატივო ჯგუფი, ვერ მოვასწარით კონფერენციის ჩატარება, მაგრამ არსებობს საინიციატივო ჯგუფი, ანუ მათთანაც იქაც იყო ასეთივე რამდენიმე სწორედ აქ მივიდოდი არსებობს ორგანიზაცია, მაგრამ რამდენიმე რაიონში გვაქვს საინიციატივო ჯგუფები, სადაც ასევე მუშაობენ და ყავს იქ ჩვენი წევრები. ამიტომ რეალურად ჩვენ ეს პროცესი დავასრულეთ უკვე დელეგატებით შერჩეულები არიან თანაფარდობის მიხედვით, სადაც უფრო მეტი კანდიდატი ყავს იქიდან უფრო მეტი დელეგატი მოდის, სადაც უფრო ნაკლები წევრი ყავს იქიდან უფრო მეტი დელეგატი მოდის, სადაც უფრო ნაკლები შესაბამისად აი თანაფარდობა სწორედ ამის მიხედვით არის შერჩეული და ეროვნული ფორუმის 500 წევრი დელეგატი თითოეული მინიმუმ წარმოადგენს 30 ხმას და მაქსიმუმ უფრო მეტს. ეს თქვენ რომ იცოდეთ დაახლოებით რა რაოდენობაზე არის ლაპარაკი, მაგრამ 30 არის მინიმუმი, რომელიც იქნება წარმოდგენილი, მიიღებს გადაწყვეტილებას, როგორი უნდა იყოს ეროვნული ფორუმის არჩევანი. დავაკონკრეტებ. რა ურჩევნია ეროვნულ ფორუმს? საარჩევნო ბიულეტენში ეწეროს ეროვნული ფორუმი, თუ ეროვნული ფორუმი იყოს კოალიცია ქართული ოცნების შემადგენლობაში. ეს კითხვა თქვენი პირადი შეხედულება ერთი წუთით ეს კითხვა აუცილებლად დაისვება, მაგრამ მე ჩემს პირად შეხედულებას ხა არ ვიტყვი, იმიტომ რომ კენჭისყრა არის ფარული და მე არ მინდა ხეთ ბევრი ფორმელი მისმენს ალბათ შესაბამისად მე არ მინდა ჩემა მაგალითი გახდეს თქვენი კომენტარი ვინმე. რასაკურველია რომ ჩემა გადაწყვეტილება გარკვეული ზეგავლენა უნდა მოახდინოს ვინმეს გადაწყვეტილებაზე არ იქნება ეს სწორად თქმა უნდა მე ჩემი გადაწყვეტილება მაქვს. იმის მიუხედავად როგორი იქნება უმრავლესობის არჩევანი, ანუ საკითხი გადაწყდება უმრავლესობის გადაწყვეტილების მიხედვით, როგორი იქნება უმრავლესობის არჩევანი, ის თუ განსხვავებული იქნება ჩემი პოზიციისგან, მე ზუსტად ისეთივე შემართებით, ზუსტად ისეთივე მოტივაციით ავასრულებ იმ გადაწყვეტილებას, რასაც ის დანარჩენები, რასაც ხარს დაუჭერენ, თუმცა მე არ ვიქნები უმცირესობაში. არ მინდა დღეს ძალიან გავსვეთ ჭიათურას, თუმცა ეს შეკითხვა აუცილებლად უნდა გკითხოთ აქვე. გვახსოვს, როდესაც თავისუფალი დემოკრატები გადიოდნენ, ვითომ იცვლიდა საქართველოს ევროპულ კურსს, ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემები შეგვექმნებოდა ევროპაში თუ თავისუფალი დემოკრატები გავიდოდნენ, თუმცა ეს ასე არ მოხდა ვიზა ლიბერალიზაცია და ძალიან ბევრი წინგადადგმული ნაბიჯი ევროპისაგან. იგივე განცხადებებით, ოღონდ უფრო პოლიტიკურად გააზრებული განცხადებებით, გამოდიან უკვე რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები.
რესპუბლიკური პარტიის გარდა კოალიციაში პროდასავლური ძალა არ არის? თქვენ როგორ ფიქრობთ, ეროვნული ფორუმი არ არის პროდასავლური ძალა? ყველა ის ღირებულება, რომელიც კაპიტონოვანი ერთია მე რას ვფიქრობ და მე რასაც არა, ცხადები მე მაინტერესებს რესპუბლიკელები. თქვენ ხომ თვალყურს ადევნებთ ეროვნული ფორუმის საქმიანობას და იცით ჩვენს შესახებ ხა განცხადებების დონეზე, ქმედებების დონეზე და ასე შემდეგ. ხო მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ძირითადი არჩევანი ისევე როგორც საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის არის ევროატლანტიკური არჩევანი. არა იმიტომ, რომ ეს ხა პოლიტიკურ მოდაშია. ვიღაცა შეიძლება ეს პოლიტიკურ მოდაში წარმოუდგენია და ამიტომ საუბრობს ამის შესახებ. მე აბსოლუტურად გააზრებული მაქვს ევროატლანტიკური ალიანსი ნიშნავს. ევროატლანტიკური მისწრაფება და იქ ჩვენს ბუნებრივ ოჯახში დაბრუნება ნიშნავს საქართველოს უსაფრთხოებას, საქართველოს მოქალაქეების დაცულობას ყველა მიმართულებით. გულისხმობ განათლების, ჯანდაცვის, სოციალური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს ბევრ პროექტთან არის დაკავშირებული, ბევრ პერსპექტივასთან არის დაკავშირებული ყველა სფეროში. ჩვენი ცხოვრების ყველა სფეროს უკავშირდება. ასევე განსაკუთრებული მნიშვნელობა რაც აქვს, რომ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება, ტერიტორიული მთლიანობა, რატომღაც ყველას რო დაავიწყდა და რატომღაც ესე აღარ არის აქტუალური. სწორედ ამასთან არის დაკავშირებული. მე ჩემი ოცნება, მე მგონია რომ ოცნებად არ დარჩება ვიცოცხლებ იმდეხანს, რომ მე მექნება შესაძლებლობა რომ ჩვენ და გაერთიანებული საქართველოს გქონდეს არის სწორედ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ეხლა ესე არ გამოვა. აი, ობიექტივი თავის სტუდიას გახსნის, იქაც მოგიწევთ აუცილებლად. მე ვერაფრით ვერ გადავიტან და ძალიან გავბრაზდები თუ არ ვიქნები სოხუმში რომ ობიექტივი გახსნის თავის სტუდიას, მე თუ არ ვიქნები იქ ერთ-ერთი პირველი სტუმარი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს ასე იქნება და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ჩვენ სწორად გავიაზრებთ როგორ უნდა ჩავიდეთ სოხუმამდე, როგორ უნდა დავიბრუნოთ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები. დღეს გვაქვს გააზრებული კალბატონოვანი. მე მგონია რომ ჩვენ არ გვაქვს ბევრი რამ გააზრებული, შესაძლოა გვაქვს გააზრებული, მაგრამ ინსტრუმენტებს ვერ მივაგენით, სწორად როგორ უნდა გამოვიყენოთ, რომ როგორ მივიდეთ და მე ასევე მგონია რომ ჩვენ რატომღაც ვერ ვიპოვეთ ჩვენს აფხაზ და ოს თანამემამულეებთან მისასვლელი გზები. მე მაინც მგონია რომ ჩვენ ერთი გზა გვაქვს. მომავლისკენ ჩვენ სხვა გზით ვერ წავალთ. ერთი გზა არის. ეხა ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენმა თანამემამულებმა მკაფიოდ დაინახონ ეს გზა და რამდენად პერსპექტიული არის ეს გზა. მე ძალიან ბევრჯერ ვისაუბრე ამაზე და ახლა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა რომ ჩვენი ევროპული არჩევანი და ევროპული პერსპექტივა სწორედ ამას ნიშნავს რომ მათ ჩვენთან ერთად ეხსნებათ შესაძლებლობა იმის რომ გავაღოთ ცივილიზებული სამყაროს კარი და აუცილებლად თანამედროვე ჭიათურით გავაღებთ ევროპულ კარს. არა, რა თქმა უნდა, ვერა და სწორედ ამას ვიძახი ხა, ამაზე ვლაპარაკობდი მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომ თუ ჩვენ იქ არ გავაკეთეთ ბევრი რამე, მარტო სოციალური პრობლემები არ არის. სწორედ ეს თქვი, რატომ დავდივარ სკოლებში, ამიტომ დავდივარ, მინდა ვიცოდე როგორ სუნთქავს, რით სუნთქავს ის თაობა, რომელმაც ზუსტად 10 წელიწადში ამ ქალაქის ბედი უნდა გადაიბაროს, ჩვენი ქვეყნის სასახელო მოქალაქეები უნდა გახდნენ, ბევრი დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან წარმატებული იქნება. ეჭვიც არ მეპარება, მაშინ რომ ძალიან ბევრი კარგი ბავშვი ვნახე იქ, მაგრამ ამ ყველაფერს ჭირდება ხელისშეწყობა და ამ ყველაფერზე განსაკუთრებული ყურადღება არის ახლა მის აქცენტ, როგორც არასდროს, მე კიდევ ერთხელ ვამბობ რა, სამ პრიორიტეტზე თუ მეკითხებით, ერთ-ერთი არის აუცილებლად განათლების სისტემის რეფორმირება და რაც შეიძლება სწრაფად. მორიგი ზარია, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობათ. მე თქვენ სტუმარს ეხლა მიგდოს ყური. ქალბატონოვანი, უკვე მე რამდენი წელია თქვენ უკვე მთავრობაში ხართ? დიახ, ისაუბრეთ. მე რამდენი წელია ქალბატონოვანი მითხრას მთავრობაში? პარლამენტში გვიზის 2012 წლიდან. ესე იგი 4 ხო? მე 4 წელი. ხო, მე 4 წელი. აი საზოგადოება მიგრძნო რამეს საკეთილდღეოდ პედაგოგებზე რომ საუბრობთ, პედაგოგებს 200-300 ლარი აქვთ ხელფასი, ოჯახი მისახედი ყავთ, შვილები ყავთ იმათაც ხო ლუკმაპური მჭირდებათ და როგორ განავითაროთ და როგორ უმაღლესი ქულები როგორ მიიღონ, როცა აი ყოველდღიური საჭმელს ეძებენ. სამართლიანად ძალიან დიდი მადლობა თქვენს არისათვის და სწორედ ამაზე საუბრობდი. ეხლა ქალბატონო ზუსტად 10-15 წუთის წინ, რომ მე ისეთ სოციალურ პრობლემებს შევხვდი და იმდენი პრობლემა აქვს პედაგოგებს, რა საკვირველია თუ აი ამისგან არ დაიცავ ის, რა თქმა უნდა,
მაღალი კვალიფიკაციის ვერ იქნება და შედეგებს ვერ დადებს. რაც შეეხება იმას არ გაურბევარ პასუხისმგებლობას, რა თქმა უნდა, ეს არის აბსოლუტურად ჩემი პასუხისმგებლობის თემა, ისევ როგორც დანარჩენი ჩვენი პოლიტიკური გუნდის წევრების. ეხლა იმის მიხედავთ, რომ მე ამ სფეროში, ამ საკითხში ჩართული არ ვარ განათლების მიმართულებით, მე რამე ვარ ამ ხელისუფლების წევრი და მე მინდა რომ ის პასუხისმგებლობა, რომელიც აღებული გვაქვს, როგორღაც შევასრულო. ნაწილობრივ მაინც შევასრულო და მინდა რომ ამაში ვიყო. როდესაც ადამიანი ყოველდღიურად იბრძვის იმისათვის, რომ შიმშილით არ გარდაიცვალოს, ან შიმშილობა ან ოჯახში რაღაც შემოსავალი კონდეს. შესაბამისად, ის უკვე მაღალ მატერიებს არ მოითხოვს ძლიერ განათლების სისტემას. იმიტომ რომ მისი, ესე იგი, ბრძოლა ყოველდღიური გადარჩენისთვის არის საკვების მხრივ. რაც უფრო მეტად საზოგადოება ამ შემთხვევაში უფრო მეტად დაფასდება ფინანსური გიორგი, არ ვიქნებით სამართლიანი, თუ არ ვიტყვით, რომ ჩვენ დავიწყეთ პედაგოგებისთვის ხელფასების მომატება ძალიან ცოტაა. ძალიან ცოტა, მაგრამ ხო. ეხლა აპრილის თვეშიც ემატება 50. ძალიან სექტემბერშიც მე კიდე ეტაპობრივად, ძალიან ცოტა გეთანხმებით ახლა როგორ უნდა იყოს ხო, ძალიან მცირე შემოსავალზე, მაგრამ ხომ დავიწყეთ, ხომ ვხედავთ რომ ეს პრობლემა არის. ახლა ჩვენ ყველამ ვიცით რომ არ არის ჩვენი ბიუჯეტი დიდი, არ გვაქვს ახლა იმ ხელშესაძლებლობები რომ ამ პედაგოგების ხელფასებზე, თორე რასაკვირველია, ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ფუნდამენტური პროფესია ჩვენ ქვეყანაში არის მასწავლებელი და მე არც ის არ დამავიწყდება რომ მაშინ როცა კუპონები იყო ჩვენ ქვეყანაში და ეს კუპონი არც ვიცი რისი ეკვივალენტი იყო და მე 14 ლარი რო იყო პენსია და ნუ რაღაცა საშინელი მე ვიცი რომ ეს მასწავლებლები სიცივეში, თოლში, ყინვაში, უამინდობაში, უსინათლობაში, ყველაფერში დადიან არავინ არ მიატოვა სკოლა. რა თქმა უნდა ეს პრინციპულად მნიშვნელოვანია და სწორედ ამას ვამბობ, რომ როდესაც დღეს მაღალ სტანდარტებზე ვსაუბრობთ, უნდა მივიდეთ აქამდე რომ პედაგოგმა თავისი პროფესიული უნარ-ჩვენების მაქსიმუმი აჩვენოს. წინააღმდეგ შემთხვევაში გამორიცხული დაუბრუნდეთ, კი ბატონო. მორიგი ზარი უბრალოდ ჯერ ტელემაყურებას მოусმინოთ, გისმენთ და ისაუბრეთ. იცით რა, მე ქალბატონანისთან მაქვს შეკითხვა. აღარ გვჯერავს, არ უნდა ამდენი ლაპარაკი. სკოლაში კი არ უნდა იაროს. სოციალურად დაუცველებს გამოგლიჯეს ეს ფული და აღარ გვჯერავს. ახლა იწყებს სკოლაში სიარულს და აგვისტოში რაც უნდა მომატება 20 ლარის არ იყოს ივლისშიო. ეს არის საარჩევნო კამპანია. ვეღარ მოატყუეთ ხელისუფლებას. დიდი მადლობა. გასაგებია. ძალიან დაიჩაგრა ჩვენი ქართველი ერიკ ალბატონოვანი და არ მიყვარს რა თქმა უნდა და ადამიანებს სრული უფლება აქვთ გამოხატონ და სწორედ ეს არის რომ უნდა ილაპარაკონ ამ პრობლემებზე წარმოუდგენელია და ვიცით ქალბატონო მესმის ვიზიარებ და არ გაურბივარ პასუხისმგებლობას სწორედ ამას ვამბობ. იქ ყოველთვის მე სადაც ვარ, რასაც ვიღებ, იქ ვამბობ რომ რაღაც გამომივიდა, რაღაც არ ვიცი ხო თქვენ რამდენად მიცნობთ, ალბათ თქვენ კარგად მიცნობთ, მაგრამ რაც რაღაცებს აღიარებები არ მიჭირს ხომ, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობ რომ რაღაცები გავაკეთო. ხა ზოგი გამომდის, ზოგი არ გამომდის, ბევრი რამე ჩემზე არ არის დამოკიდებული. ქალაქის სტატუსი ჭიათურისათვის თემა, რომელიც ნაციონალების დროს ტაბუდადებული იყო, თუმცა ძალიან არ ხო ტაბუდადებული იყო 2010 წელს გაურკვეველ ვითარებაში, გაურკვეველი მიზნებით, პირადად მიხეილ სააკაშვილის მითითებით ქალაქს ჩამოერთვა სტატუსი, ქალაქს, რომელსაც დაარსების დღიდან ჰქონდა ეს სტატუსი. აი ხა მე ეს საკითხი მაინტერესებს თქვენ ქალბატონოვანი გარკვეული მოლაპარაკებებიც ჰქონდა სხვადასხვა სამინისტროებში. არა, მოლაპარაკებები არ არის, მხოლოდ თემა არის დაძრული ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროსთან არის აქტიური კონსულტაციების არა თანამშრომლობის რეჟიმი, რომ მოხდეს შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენა სამინისტროში, მე უკვე უნდა წავიდეს ეს მთავრობაში, მთავრობიდან უნდა წავიდეს პარლამენტში. პირადად მე ჩემ ქალაქს ვაძლევ პირობას, რომ მე ამ საკითხს რატომ ხდება რომ ზუსტად აუცილებლად მე ვიყვან ამ საკითხს ბოლომდე, იმიტომ რომ არა მე მართალი რო გითხრათ არ ვიცოდი თვითონ აი ეს სტატუსის ამბავი არ ვიცოდი, ცოტა გვიან გავიგე. ვერც წარმომედგინა. ჩავთით შეკითხვის არ ვერ წარმომედგინა, არ ვიცოდი მართლა, ნუ ხა შეიძლება ეს ჩემი შეცდომა არის, მაგრამ ვერც და ეს ყველაფერი როდის გავიგე, იცით, როდესაც
ჩვენ თვითმმართველობის რეფორმაზე ვმუშაობდით და საუბარი იყო ჭიათურის როგორც თვითმმართველი ქალაქის სტატუსზე და მაშინ მითხრეს რომ როგორ თვითმმართველი ქალაქის სტატუსზე როგორ შეიძლება ჯერ თვითონ ქალაქის სტატუსი არ აქვს. ნუ წინა წელს იყო ეს და ამის შემდეგ დაიწყე უკვე მოძიება როგორ შეიძლება და ეს პრობლემა გადაწყვეტილიყო და მე მგონია რომ ჩვენ ამ პრობლემას მოვერევთ გადაწყვეტ რამდენიმე თვეში ეს სტატუსი უნდა აღდგეს. წესით უნდა აღდგეს და ეს იქნება სამართლიანობა ჩვენ მოკლედ ვთქვათ მაშინ ქალბატონოვანი ნაციონალური მოძრაობის დროს ჭიათურელების წინაშე ჩადენილი დანაშაულებები ძალიან უხვად გვაქვს სამწუხაროდ. წართმეული სასამართლო პროკურატურა ქალაქის სტატუსი საავადმყოფო რომელსაც მოსახლეობა ერთიანად ითხოვდა 50 საწოლიან წელს. წართმევა შეიძლება და ყველაფერი წართმეულია და ეხლა რაც პრობლემა არის კიდე აი მაღაროებთან დაკავშირებით ხომ არ გონით ის იქიდან არ ვიძღებს სათავეს და ფესვები იქ არ აქვს მაგრამ სულ ხوار ვილაპარაკებთ ამ 9 წელზე და სულ ხوار ვილაპარაკებთ ამ არა მე ამ შემთხვევაში იმიტომ ვსვამ ქალბატონოვანი წინსვლა ზუსტად მალხარის წერეთლის და ბიძინა ივანიშვილის დაპირება ბატონი ბიძინა ივანიშვილის ჭიათურელებთან შეხვედრაზე ზუსტად იყო ეს ჭიათურას დაუბრუნებთ ღირსებას. დღეს არის ჭიათურა ისევ ღირსება აყრილი. დღევანდელი მთავრობის ერთ-ერთი წევრი რომელიც წევრის თქვენ ბრძანდებით საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენელი ბრძანდებით და შესაძლებელი იყო თუ არა საკანონმდებლო დონეზე რაღაც საკითხების დარეგულირება. იგივე თქვათ იუსტიციის სამინისტროსთან აქტიური კონსულტაციის შემდეგ ჭიათურის სასამართლო მაგისტრანტი ხარისხიდან ასულიყო რაიონული სასამართლოს დონეზე თუნდაც. რომ საჩხერეში არ წასულიყო 15000 ჭიათურის მცხოვრები, 7000 საჩხერეში და 15000 7000-იან ქალაქში ჩადის. გასაგებია მესმის, თუმცა მე კი ბატონო აი არის პრობლემა, მაგრამ ეს არ მგონია მთავარი და ძირითადი პრობლემა, ნეტა ის სხვა პრობლემები მოგვაგვარებინა ჩვენ ყველას, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი არის დღეს და როგორ მე ხა ამ სასამართლოს და პროკურატურის აღდგენასაც როგორღაც დიახ და არც დაგვაჭიროს ახლა რაც ნაკლები ადამიანი მევა პროკურატურაში და სასამართლოში, ანუ გულისხმობ რომ არ დაიჩაგრონ ადამიანები მით უკეთესი. და კიდე ერთი პრობლემა არის წყლის პრობლემა, ქალბატონოვანი 4 წუთი დაგვრჩა და კი ბატონო, წყლის პრობლემაზე ვისაუბრებ, მაშინ იმაზე აღარ ვიტყვი. წყლის პრობლემაზე არ მინდა ესე წინ გაუსწრო პროცესებს, მაგრამ მე მგონი ჩვენ უკვე მაისში უკვე უნდა დავიწყოთ ერთხელ და სამუდამოდ ამ პრობლემის მოგვარებას. მაისში უნდა ვუთხრათ ერთხელ და სამუდამოდ ამ პრობლემა რომ უნდა ვთქვათ რომ ჩვენ დავამარცხეთ ეს პრობლემა, იმიტომ რომ მე მესმის ძალიან კარგად ამ ქალაქის მოსახლეობას ჯერ ხო წყალი არ მიეწოდება და რაც მიეწოდება ხშირ შემთხვევაში ეს არის უხარისხო. აი ეგ უნდა თქვა ქალბატონოვანი ანონსში ჩვენ მითითებული ქონდა როგორ აფასებს ქალბატონი ანი მიროტაძე ადგილობრივი ხელისუფლების მუშაობას. წერილი რომელიც ბატონმა თენგი შერგელაშვილმა მუნიციპალიტეტს გადმოუგზავნა, სიტყვით მე ეს წერილი მაქვს თან, სიტყვით წერია რომ ადგილობრივი თვითმმართველობა უფლებამოსილი კი არა ამ შემთხვევაში ვალდებული იყო სოფლებში განეთავსებინა ბანერები და მომხდარიყო მოსახლეობის გაფრთხილება რომ წყალი იყოს სასმელად უვარგისი. ეს ადგილობრივი ხელისუფლება არ გააკეთა. როგორ აფასებთ მათ მუშაობას? ეს ვალდებულება არსებობს, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლება აი წყლის ხარისხის პრობლემას ვერ მოხსნის. დამერწმუნეთ, ხა იქ შესაძლოა ბევრი პრობლემა არის და თქვა ჩვენ შეგვიძლია ვიკამათოთ. არ მე ინფორმირებულობაზე საუბრობ. კი, ეს უნდა გაეკეთებია. ეს უნდა გაეკეთებინა, მაგრამ ის რომ ამ პრობლემას ადგილობრივი მუნიციპალიტეტი თავის შესაძლებლობით მოერევა, ესე არ არის. ეს არის ბევრად დიდი პრობლემა. 14 მილიონიან პროექტზე არის ლაპარაკი. დავასრულებ კარგი ინფორმაცია ხომ მაინც უნდა უთხრათ ამ ხალხს. დონორ ორგანიზაციასთან შეთანხმება მიღწეულია რომ 14 მილიონი ლარი ჩაიდება დოლარი, 14 მილიონი დოლარი ჩაიდება ჭიათურის წყლის წყალმომარაგების რეაბილიტაციაში და იგულისხმება მასში სრული რეაბილიტაცია. ჩვენ ვართ ახლა ანუ პროექტი მუშავდება უკვე ახლა მიმდინარეობს დაპროექტება ამის და მგონია რომ მაისი, ივნისი უნდა იყოს უკვე ყველამ უნდა დაინახოს ანუ თითოეული ქალაქის მკვიდრი თვითონ დარწმუნდება რომ ამ პრობლემის მოგვარება იწყება. აქვე უნდა უთხრა ამ ქალაქელებს რომ ეს რამდენიმე თვეში მოგვარებადი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ პროექტი მაინც დიდი ალბათობით იქნება 2 წლიანი, იმიტომ რომ გულისხმობს სრულ რეაბილიტაციას. თავარი არის დაიწყო. თუ დაიწყო ჩვენ ვიტყვით რომ დიახ. ბატონი სულხან მახათაძეც ალბათ აღნიშნულ პროექტზე საუბრობს, რამდენად კოორდინირებულად მუშაობთ, ჩვენ თუ ორ სხვადასხვა პროექტზეა საუბარი. არა, როგორ შეიძლება ორ სხვადასხვა პროექტზე იყოს ლაპარაკი, საუბარი არის სწორედ იმ პროექტზე, რომელზეც ინფრასტრუქტურის სამინისტრო მუშაობს დონორ ორგანიზაციასთან, რომ ამ ქალაქის წყალმომარაგების სრული რეაბილიტაცია მოხდეს.
რაც გამოიხატა შემდეგ ციფრებში, რომ ამისთვის საჭირო არის ამ დროისთვის, ну შეიძლება პლუს მინუს რაღაც გარკვეული თანხების დამატება მოხდეს, მაგრამ ამ დროისთვის საჭირო არის 14 მილიონი დოლარი და დონორი ორგანიზაცია მზად არის ეს თანხა გამოყოს. ეხლა მთავარი არის განვითარების ბანკზე თუ არ ვცდები. ეს არის დიახ და ეს ანუ მზად არის ეს გადაწყვეტილება მიღებული, ამ მთავარი არის ეხლა რომ უსწრაფეს რეჟიმში და ეხლა ესე ადვილათაც ვერ ხდება და პროექტება მოხდეს ამის და პროექტება. ამას შემდგომ ახლავს, აქვე მინდა გითხრათ, განგიმარტოთ რაც არის. ამას შემდგომ ახლავს უკვე ტენდერზე გატანა, რომ ტენდერი ჩატარდეს, რომ მე და უკვე ტენდერი შესაბამისად კომპანიამ დაიწყოს ოპერირება და დაიწყოს მშენებლობა. ძალიან დიდი მადლობა ტელემოყურებლებს შევახსენოთ. ჩვენი გაცემის სტუმარი იყო ქალბატონი ანი მიროტაძე, საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი წევრი. მე ჟურნალისტი გიორგი ყასრაძე ვარ და გემშვიდობებით. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.